Dacă Kutaisi s-a dat Tbilisi-tan ertat, ახალწლეულები საზეიმო ფიცს დებენ პარლამენტის შენობასთან, მიმდინარე ცერემონიას ჩვენ პირდაპირ ეთერში ვხვდავთ. Ჩვენთან ერთად უკვე ხართ საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენელი ნაწილი. Გვახსოვდეს, რომ სახელმწიფო ერთიანობისა და ძლიერების მთავარი ბურჯი, რასაც ქვეყნის სიძლიერე ემყარება, სამხედრო სამსახურია. Შეიგრძნეთ, რომ ცნება სამშობლო, იმაზე მეტია, ვიდრე უბრალოდ სიტყვა. Ისწავლეთ თავისუფლების სიყვარული, ერთგულება, თავდადება, ისწავლეთ რას ნიშნავს ქართველი ჯარისკაცი, და რა პატივია ღირსეულად ემსახურო შენს მიწაწყალს. Ვიცით, რომ არსებობს გრძნობა შიში, მაგრამ იცოდეთ ისიც, რომ სამშობლოს გულისთვის თავგანწირვა მხოლოდ გმირთახვედრია. Იამაყეთ იმით, რომ გაქვთ პატივი, ატაროთ ქართული სამხედრო ფორმა. Მებრძოლებო, გვახსოვდეს ჩვენი ვალია, ტრადიციის, ენის, მამულისა და სარწმუნოების დაცვა. გისურვებთ მტერზე გამარჯვებას. Ღმერთმა დაგლოცოთ და დალოცოთ სრულიად საქართველო. ფარავდეთ ღმერთი. ქალბატონებო და ბატონებო, სამხედრო ფიცის მიღების ცერემონიალი. Ფიცის მიღება შეუდექი. აი! მე საქართველოს მოქალაქე. მე საქართველოს მოქალაქე. შევდივარ რა. შევდივარ რა. საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში. საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში. ფიცო! ფიცო! ირნათლად მოვიხადო. Ჩემი მხედრული ვალი! საქართველოს წინაშე! ფიცო! კეთილწინის იარაღს შევისწავლო სამხედრო საქმე! და ღირსეულად განვაგრძო! წინაპართა მხედრული ტრადიციები! ფიცო! ფიცო! დავიცვა მხედრული დისციპლინა! Როგორც სახელმწიფო ძლიერების საფუძველი და საფუძველი. ფიცო! შევინახოთ ჩემთვის მოწყობილი სამხედრო საიდუმლოება. შევასრულოთ სამხედრო წესდებათა ყველა მოთხოვნა. და მეთაურის ბრძანება. ფიცო! Ფიცო დაუდგეს საქართველოს სადარაჯოზე! Და სიცოცხლის უკანასკნელ დღემდე! ვიბრძოლებთ ერთზე გამარჯვებისათვის! თუ გავდა ხაფით! პასუხით გებალი ვიქნები! ფიცო და არის წინაშე! ფარავდეს ღმერთი! Ბატონებო, გიოცავთ ფიცის მიღებას! მარშა! მარშა!
საქართველოს დამოუკიდებლობის ღირსადმი მიძღვნილ ღონისძიებას დახურულად ვაცხადებ. ბატონო სერჟანტო, ილარ შემადგენლობა გაიყვანეთ დაგზავნის ადგილებზე. აი! სანა! ფია! აჩნისა! დაი! ეს პარლამენტის შენობასთან ქუთაისში ფიცი უკვე დადო ასმა ახალწეულმა და თქვენ ახლა ეთერში ხედავთ თუ რა ხდება ამ წუთებში ბათუმში და როგორ აღნიშნავენ დღევანდელ დღეს აჭარაში და შესაძლებლად დღეს საქართველოსთან